სტუმრები არიან ქალაქ ფოთიდან, რომელიც არის საპორტო ქალაქი საქართველოში, დაახლოებით 50,000-მდე მაცხოვრებლით, სადაც შეიძლება ადამიანი ჩავიდეს, ზღვის პირას დაისვენოს და სასიამოვნო დრო გაატაროს. ეს არის ქალაქი, რომელიც გამოირჩევა კულტურისა და სპორტის სფეროში დიდი მიღწევებით. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ჩვენი ქალაქების მეგობრობა განმტკიცდეს და გადაიზარდოს საქმე ურთიერთობაში. ჩვენ უკვე 4 წელია მეგობრობთ სუვალკის ადმინისტრაციასთან, ჩამოვედით მათი მოწვევით. მოხარული ვართ და უსურვებთ ამ ქალაქს, რომ მომავალშიც წარმატებები ქონდეს და ყველა მისი მოქალაქე ყოფილიყოს ადგილობრივი ხელისუფლების. ჩვენი მეგობრობა გადაიზრდება საქმიან ურთიერთობაში, ჩვენ ბევრი საინტერესო საქმიანი წინადადება განვიხილეთ ერთმანეთთან და ფიქრობთ, რომ ისინი აუცილებლად განხორციელება და სასიკეთო იქნება როგორც სუვალკისთვის, ასევე ჩვენი ქალაქ ფოთისთვის.